მოკლედ, მოვედით კოფანგანზე, ულამაზეს სანაპიროზე, რომელსაც ქვია ეს. აღმოჩნდა, რომ ძალიან ცუდი ზღვა აქვს. და გადავწყვიტეთ, რა გადავსულიყავით სხვა პლაჟზე, სადაც ზუსტად ვიცით, რომ კარგი ზღვა არის და არც ერთმა გემმა თუ ნავმა არ გადაგვიყვანა, იმიტომ რომ გვეუბნებიან, რომ ტალღებიაო და ვერ გავაჩერებთო. შესაბამისად, მოგვიწია მთელი ამ ჯუნგლის გავლა ფეხით. ახლა ამ წამს დავიწყეთ ეგ პროცესი და ნახოთ, რა მოხდება. კონკრეტულად კი ვნახოთ, რამდენი გველი შეგხვდება. ის აი ამ ხელა არის მთელი პლაჟი. ძალიან საყვარელი ადგილია. ვაგრძელებთ გზას. ნუ რა ვიცი, 9 საათი ერთული გზა და რაღაცა მოვედით. ანუ არაფერი არ მომხდარა, ძალიან მარტივი გზა იყო. ტარამ! იანვრის თვეში ზოგადად ზღვასთან ყველაზე გასართობი აქტივობა არის ტალღებთან ჭიდაობა, იმიტომ რომ უზარმაზარი ტალღებია და უბრალოდ სხვა გზა არ გაქვს. უნდა ეჭიდაო. ხო და თუ იანვარში დააპირებთ ჩამოსვლას, იცოდეთ, რომ სანდლები და მოჭერილი სათვალეები არ დაგავიწყდეთ. ბაბა!